이끄내봐. 어, 이끄내봐. 내려가 좀 오게 되면 가이 갈 수 있어. 이사면 기로는 사사클레시 연로대비였네. 기 에겐 코멘트는 자클레비였네. 아우 라트코 오카헨이 스파익셀리안 사사클레시 여 가스비부자네 데리가헤니 메페디미트리스 우르도시바레베니 우베도사이마사 라오 메페디미트리스 우르도시바레베노 에간바위 소리이크네 코에니마사 티자카티치 타마리다라티 가이파르네노 Видео. Радрос хренва, видео. Мефе Димитри урдоши да убаребия, да гайге. Геге унебия. Лахала гайге урдоши, не би мам худара. Буганойни мухлебзе портхалда, ну мам кла. Квала перзе танахамала. О, русутан да яткари гамо парулан. Таши га ухиз намс Димитри. Гачуди. Мере киде. Э ганаси анара. Асе дракуна. Асе троми хос. Кве ганаски ярунда мосто. 마인츄얼이 맵이야. 에스코가 나시 칼리아리보다 위르스 네스탄 다레전세 자. 마 쇼미 이츠. 갑수 쇼미 이츠에버 마이사 라스카 손사. 아바라크나스. 우르도시 자비데스. 알싸와 메페 우르도시. 가다 이말레보스. 오 가다 이말레. 투알 자비다. 디디 시스콜에서 보라 하던데봐 에이 암크랄다 탈파에 속해리에사 인디 알리스토드베디스 가모 추펜운다 다비사지 에라페리 차리 기대봐 이제 기대 에가 슈일랩스 미스터 제블라타 슈일랩사 오곤트 메 아라페리 다비샤오데스 퀘니 왈 볼롬데오 쥐엠사스가에서 노아크랩 다비시 요메춘다 이즈가다 오 Μαρταλία, σόλε μη βέβρικα αυκίδε ουγαούτσεν. Εγώ, ορσούλα τα τσίκνεμα, έργα να ούσι και μου το λιμίνω. Έργα είχε πόδος τα πόδος. Ρωμάχο γκάζαρδα με δεπτάω, σαν πτχέσια μου το τσάι κτός. Σχάρα δε τσάμα γίσουτ γαλτσάκ με ქვეყანა თავზე გვეგრევა და ვიმხიარულოთ მაინც. აბა ეს ვინა? სადუნია! სადუნი? არა მეფეო! ძმათა სისხლის ღორა ყველაფერზე უარესია. Αβά εσύ. Μότι. Χριστέ μάνι ψέτα ούρτζου. Τάμαρμα καμάρι. Κόρτινη σημεία τα. Ω, μία το ουά, ουά, ουά. Oh,
Dimitri mefes burchevagi akhvashili ko berana ver ver mi kaptım kudelar da kaçır somer ranta ah mesta herta aruhi shalam ashi shebrami btanebia arga dasrule meteo keni moluri varia dahat revine kati balghida galio akhlasia dagiro bosmenis roda khania magram rodem devit pido khafu akhchveni bralia motmenis araferi getkhoba თათრებმა თუ სადუნი დაგისვეს ტაგზე დიმიტრის კიბოგენა წრება. ალია ბალია ორივე თათარია. ინგვირების სათარზე შევსვან. ვინც ხალს ნეობა შეუნარჩუნა. ვინც არ ზოგავდა სულსა და ხორცს იმისათვის რომ ჩვენ ყოფილიყავით დაბა. მოწყალე. უმანკო. შვიდი მოსიყვარულე ბედნიერ მამაც თავდადებული იმ ხალხის სულის ხსენება იყოს ვინც მოაქცევდა ცოდვილებს ასწავლიდა უმეცარ მართალია ღვიძლიდა თათარს მიატყობა და შემდეგ მედროვეს მიხიდა ნათელა ჯაყელი მოიტაცა და სამუდამოდ დაასახიჯა ათი წლის ანგელოზივით ქალიშვილი ვიღაც ველურს გაატანა. ეკლესიებს მიწები წართვა და იქ ცეცხლითა და მახვილით აყრილი მთიულები დაასახლა. ყველა ბრძოლაში წინ მიძვრება და ათასობით ქართველს აწყვეტილებს წყვილ უბრალო. საქმე საქმეზე რომ მიდგება, მონასტერში გარბის ცოდვილი სულის გადასარჩენა. დავითულუ ასეთივე ლაჩარი იყო. ჯერ თათრებს აუჯანყდა, მერე კი დასავლეთში გაიქცა დავით ნარინთან. ამის გამო კი Quanta de dopali atames. Papa misi. Lasha Georgi khom teli dghe bozebshi ekto. Da tavisi utvinobit eri gadagvarebis gzaze miiqvana. Meore papa gakhaberma, narintai shoglis gamo, Kutaisi tatrebs. Urjer gadaatsvevina. Urjer. Mefia. Ai. Aseti modgmis mefe kho. Da raha gikot rom am dreshi kho. Khvets madloba unda utkha. რაღაცნაირად არსებობს. ერთხელ ამოიღო ხმა დავით აღმაშენებელმა. ვინ გეხვეწება შულს ვათხოვებო. და ისე დილექსში დაა. წავიდეთ. წავიდეთ, დამატყვევო და გავასამართლო დიმიტრი მეფე. ადეკი. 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 დასუსტებით. წავიდეთ და დავანგრევოთ მეფის სასახლე. წავიდეთ. რას გაჩვენებ ხარ? დიმიტრის უთხარ ყველაფერი. რამდა გაშინეთ. რამდა გაბრმავად. რამდა გაბეჭავად. ხონას უფალმა თავდადებულთა სულები. ღმერთმა ცოტა უკეთესი ხელმწიფე მოგცეს დღეს თქვენი დიმიტრი. მეფე ქართველთა, სომეხთა, რანთა, კახთა, მესხთა, ჰერთა, შტერთა, გიშთა, უგუნურთა, გადარეულთა, ბრიყვთა, უდარდელთა, გესლიანთა, ავთა, მედროვეთა, სამშობლო წართმეულთა, გატიალებულთა, ხერხემალგადამტრეულთა, ქვაქვასე არ დატოვებულთა, ბედა წართმეულთა, ბედა წყევლილთა გასამწერებულთა. უიღბლოთ. ო. უიღბლოთ. მო
მომთმენ. კეთილთ. გულჩვილთ. გაუტეხელთ. ერთგულთ. თავდადებულთ. ღვთისმიერთ. Так вот.